ახლა გია ჯაფარიძე ჩაგურთვება ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმები ირაკლი, მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ტელემაყურებელს, მე გერთვებით გორიდან. აი ხედავთ ეს, რომელიც არის გორის სიმბოლო, გავარ არტ ჰაუსის წინ, ეს არის სივრცე, რომელიც აი რასაც ხედავთ ალბათ ჩანს ეთერში, ეს ყველაფერი არის გაკეთებული ევროპის კავშირის გრანტის გამოყენებით, ანუ ევროპის კავშირის ნაჩუქარი ფულით არის ეს სივრცე გალამაზებული, რეაბილიტირებული, აშენებული და ამას იყენებს დღეს ეს მოსახლეობა, მინდოდა რომ ეს მეთქვა. ძალიან სიმბოლური ადგილი ყოფილა სწორედ ამ ჩართვისთვის. ბატონო გია, რომ მოგუყვეთ სენატორთან და კონგრესმენთან, ასე რომ ვთქვათ, ამერიკელ კანონმდებლებთან შეხვედრის ატმოსფეროსა და იქ დასმული საკითხების შესახებ. მათ შორის ის თუ რა აინტერესებდა თქვენგან ამერიკელ კანონმდებლებს ყველაზე მეტად? ამერიკელმა კანონმდებლებმა თვითონაც გააკეთეს საკუთარ ვიზიტზე განცხადება. მე მგონი ისინი იყვნენ ძალიან კაფიო და ძალიან ცხადი, არაორაზროვანი თავიანთ განცხადებებში. ის ტელემაყურებელსაც რომ შევახსენოთ, სენატორი შაჰინი და კონგრესმენი ტერნერი, ორივე არიან ამერიკის პოლიტიკის ვეტერანები, ესენი არიან ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსები, არჩეულები მრავალჯერ ამერიკელი ხალხის მიერ იმ პოზიციებზე, რა პოზიციებზეც ისინი ემსახურებიან ამერიკის შეერთებულ შტატებს და ამერიკელ ხალხს. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო ეს, კიდევ ერთხელ ადასტურებს ამერიკის შეერთებული შტატების ურხევ მხარდაჭერას საქართველოს მოქალაქეების, ქართველი ხალხის მიმართ. მნიშვნელოვანი იყო აგრეთვე ის, რომ შაჰინი წარმოადგენს სენატს, ხოლო ტერნერი წარმოადგენს საკანონმდებლო ორგანოს ქვედა პალატას, ანუ ორ პალატიანი ვიზიტი იყო. ისინი წარმოადგენენ ორ სხვადასხვა პარტიას, ერთი არის დემოკრატი, ხოლო მეორე არის რესპუბლიკელი, რაც ხას უსვავს იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა ყოველთვის იყო საქართველოს მიმართ ორპარტიული და ის ასეთად დარჩება და ეს იყო ორპარტიული ვიზიტი. მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ამ ვიზიტს ჰქონდა ასეთი ფაქტების გადამოწმების, ადგილზე ფაქტების ნახვის ხასიათი. მათ სურდათ, რომ საქართველოში ყველა პოლიტიკურ აქტორს დალაპარაკებოდნენ. პრინციპში ისინი დაელაპარაკნენ კიდეც ერთის გარდა, ბატონო ივანიშვილმა არის სურვა მათთან შეხვედრა. მე ვიყავი ელჩის მოწვევით, ელჩის რეზიდენციაში გამართულ მიღებაზე, რომელიც სწორედ მათი ვიზიტის აღსანიშნად იყო გამართული. დიახ, ჰქონდა საშუალება, რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მესაუბრა ორივე მათგანთან. ეხა ყველა საუბრის ყველა დეტალზე ცხადია ვერ ვისაუბრებ, დავეყნობი მხოლოდ იმას, რაც თვითონ სენატორმა შაჰინმა და კონგრესმენმა ტერნერმა ისაუბრეს. როგორ ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნება ხშირად ამბობს ხოლმე, რომ რაღაცა გადატვირთვა უნდათ ამერიკელებთან პოლიტიკის, ამის სურვილი მათ ვერ დაინახეს. შეუძლებელი ამერიკის შეერთებულ შტატებთან რაიმეს გადატვირთვა მაშინ, როდესაც ქვეყანაში არის დემოკრატიის ასეთი უკუსლა, როდესაც არის ადამიანის უფლებათა მასობრივი დარღვევები, მაშინ როდესაც ქვეყანაში ამოქმედეს უკვე რუსული კანონი. ამერიკის შეერთებულ შტატებს ნახეთ, ამერიკის შეერთებული შტატები დიდი სახელმწიფო გახდა საქართველოს გარეშე. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაამარცხა რუსეთის იმპერია საქართველოს დახმარების გარეშე. ნუ რავი, წარმოუდგენია, რომ ვინმე სადმე გვექაჩება. არა, ამერიკელები არიან იქ, სადაც არის იმ ხალხის და იმ სახელმწიფოს თანაზიარება მათ ღირებულებებში. ერთადერთი რითი შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსი დაინტერესდეს, არის ის, რომ ჩვენ ვიზიარებთ იგივე ღირებულებებს, რა ღირებულებებსაც იზიარებს ამერიკის შეერთებული შტატები. ეს არის დემოკრატია, ეს არის თავისუფლება, ეს არის კანონის უზენაესობა, ეს არის სამართლიანობა, ეს არის ადამიანის უფლებები, ეს არის თავისუფალი ეკონომიკა. თუ ეს ყველაფერი აქ არ არის, ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესები ცხადია გაქრება. ქართული ოცნება 12 წლის განმავლობაში
ყველა ფერს აკეთებდა რომ საქართველოში არ ყოფილიყო თავისუფლება, არ ყოფილიყო დემოკრატია, არ ყოფილიყო ადამიანის უფლებები დაცული, არ ყოფილიყო თავისუფალი ეკონომიკა. ეს ყველაფერი თუ არ იქნება, ხო ცხადია, შეერთებული შტატები ამ ინტერესს დაკარგავს. ამერიკის შეერთებული შტატები დღეს იმყოფება საქართველოსთან ურთიერთობების სრული, ფართომასშტაბიანი და სიღრმისეული გადახედვის პროცესში. პირველი შედეგები უკვე ვნახეთ, სანქცირებული არიან საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, ის ადამიანები, ვინც პასუხისმგებლები არიან საქართველოში რუსული კანონის მიღებაზე, ადამიანის უფლებათა მასობრივ დარღვევაზე, თავისუფლების შეზღუდვაზე, ის ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებლები არიან საქართველოში დემოკრატიის უკუსლაზე, გაჩერებული არის აი 95 მილიონი ბოლოს, აი რაც გაჩერდა დახმარება, რაც უნდა ყოფილიყო პირდაპირი საბიუჯეტო დაფინანსება, რაც უნდა მოხმარებოდა ქართულ ხალხს, უნდა მოხმარებოდა აქ სიღარიბის დაძლევას, სამუშაო ადგილების შესაძლებლად. ნაცვლად ამისა ქართულმა აუცილებლად საქართველოს შეიყვანა სრულ საერთაშორისო იზოლაციაში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო ტრნებში ამერიკელებმა არ მიიღეს მონაწილეობა, ხო? საუბარია ნოპ პარტნერზე. არის კიდევ, იცით, სენატორი შაჰინი არის ერთ-ერთი საკანონმდებლო ინიციატივის ავტორი, ქართველი ხალხის დახმარების აქტი, არის ინიცირებული მეორე მეგობარი აქტი და იცით რომ ისინი აი უშუალოდ პირადად არიან ჩართული ორივე მათგანი, უშუალოდ არის ჩართული საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებში. დიახ, მე მინდა გკითხოთ თქვენ შთაბეჭდილებაზე, მათ შორის რამდენად გასაგებია მათთვის ანტიდასავლური პროპაგანდის ის მასშტაბი, რასაც ქართული ოცნება აწარმოებს დღეს საქართველოში. ხაზი გაესვა ამ პროპაგანდის ერთ-ერთ მიმართულებას, რომ ამერიკა ცდილობდა საქართველოში, ნუ რამდენჯერმე უკვე რევოლუციის მოწყობას ბოლო 2 თუ 3 წლის მანძილზე, მაგრამ ამერიკელებს ეს არ გამოუვიდათ. მაგრამ ეს არ არის ხო ერთადერთი ხაზი ამ პროპაგანდისა, რასაც დასავლეთის წინააღმდეგ აწარმოებენ მთელი გლობალური ომის პარტია, გარყვნილი დასავლეთი და ასე შემდეგ, ხო? მთელი წყება არის ბრალდებებისა, რასაც ჩვენ ოცნების მაღალჩინოსნების მხრიდან ვის თქვენი შტაბეჭდილებით რამდენად სრულფასოვნად აღიქვამენ ისინი იმ მოდალობას, რაშიც დღეს ქართული ოცნება არის? მე დამრჩა შტაბეჭდილება, რომ ისინი იცრაფ ჩემი აზრით გვიან დაგვიანებით, მაგრამ საბოლოოდ ამერიკელებმა დაინახეს ის, თუ რა ხდება საქართველოში. მე მგონია, რომ ეს რეაქცია არის დაგვიანებული. მე მგონია, რომ მათ საკმაოდ გვიან დაინახეს ყველა ის პრობლემა, რომელიც ამ ქვეყანაში შექმნა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ მე მგონი დღეს მათი მხრიდან აღქმა არის, რომ საქართველოს მართავს ხელისუფლება, რომელიც არის ანტიქართული, რომელიც არის ანტისახელმწიფოებრივი, რომელიც ატარებს პოლიტიკას, რომელიც არის მიმართული საქართველოს მოქალაქეების ინტერესების საწინააღმდეგოდ. ეს არის პოლიტიკა, რომელიც მიმართულია საქართველოს გრძელვადიანი ინტერესების საწინააღმდეგოდ. ეს არის პოლიტიკა, რომელიც არის თავიდან ბოლომდე ანტიდასავლური, რომელიც ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებასურულებს. მე მგონი მათ ეს ხედვა დღეს აქვს. ყოველ შემთხვევაში ჩემი შტაბეშტილება ასეთია. და უნდა კითხოთ აუცილებლად გუშტელ დღეს რა სიმბოლურადაც კი დაემთხვა თავდასხმა ნიკა მელიაზე. იმ დროს როცა სწორედ ამერიკელი სენატორები და კანონმდებლები საუბრობდნენ იმაზე, თუ რა მნიშვნელოვანია თავისუფალ გარემოში არჩევნების ჩატარება, ჩვენ ვნახეთ ესეთი საკმაოდ თავხედური ტიპის თავდასხმა, ხო, რასაც საბოლოო ჯამში პოლიტიკურ სპექტრის ყველა მონაწილისგან, მათ შორის ირაკლი კობახიძისგანაც მოყვა დაგმობა. თუმცა თავისთავად იმასაც ვხედავთ, რომ ამგვარი ძალადობა მეტნაკლებად ხიარა მეტად უფრო წახალისებულია საქართველოში. რას გვეუბნება ეს ორი ამბავი ერთად? ერთი მხრივ ამერიკელი კანონმდებლების განცხადებები და მეორე მხრივ ასეთი თავხედური თავდასხმა. იმაზე თუ როგორი იქნება შემდგომი თვეები საქართველოში. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ასეთი თავდასხმა არის, ნუ მინიმუმ წახალისებული ქართული ოცნების მხრიდან. სხვა შემთხვევებში, ყოველ შემთხვევაში, წინა თვეებში ეს ხოლო წახალისებული არისო, ეს იყო მათ მიერ ორგანიზებული ეს ჯგუფები, რომელიც ადამიანებს მასობრივად, განსაკუთრებით თბილისში, მაგრამ არა მხოლოდ თბილისში, საქართველოს სხვადასხვა ქვეყნებში რუსული კანონის წინააღმდეგ გამოსულ აქტივისტებს, მათ შორის პოლიტიკოსებს, ჩვეულებრივ მოქალაქეებს დაძდევდნენ და ფიზიკურად უსწორდებოდნენ. ეს რასაკვირველია იყო ორგანიზებული ქართული ოცნების მხრიდან და ეს იყო ორგანიზებული არა ქართული ოცნების ფათ რიგითი წევრების მხრიდან, არამედ ეს დარწმუნებული ვარო იყო გადაწყვეტილი ქართული ოცნების
უმაღლესი ხელმძღვანელობის დონეზე. Რა თქმა უნდა, ეს ერთი მხრივ არის გზავნილი ამერიკის შეერთებული შტატების, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, ევროპის კავშირის მიმართ, რომ ისინი აპირებენ, რომ ეს ძალადობა გააგრძელონ. მათ ეს დაანონსეს კიდეც არა ერთხელ 29 აპრილს, შემდეგაც აი 19 მილიონიანი ოფისის გახსნაზე. ნახეთ, მართლობის 12 წლის თავზე ერთადერთი რაც დარჩა სათქმელად ქართულ ოცნებას საქართველოს მოქალაქეებისთვის და საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებისთვის. ეს არის ძალადობა, ეს არის შიშის დათესვა, ეს არის ტერორი, ეს არის დაშანტაჟება, ეს არის დაყოფა, ეს არის ადამიანების დაპირისპირება, ეს არის ზიზღის სიზულვილის ენა. მათ ეს დაანონსეს, ისინი ამის განხორციელებას იწყებენ. მე მესმის, რომ ისინი აპირებენ შემდეგ თვეებშიც არჩევნების დღემდეს და რასაკვირველი არჩევნების დღესაც რომ ეს გააკეთონ, მაგრამ იმისთვის რომ ეს გააკეთონ, არ არის საკმარისი მხოლოდ მათი სურვილი. მე მგონი, თუ ჩვენ ვიქნებით ერთიანი, თუ ჩვენი ერთიანობით, ჩვენი ერთიანი ნებით აღუდგებით წინ მათ სურვილებს, ამის გაკეთების საშუალებას მათ არ მიცემთ. მე თითქმის ყოველ დღე ვარ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. დღეს ამჯამად ვიმყოფები გორში, ვიყავით კასპში, ახლა ვართ ქართლში, მაგრამ ну гушин ჩვენ კონდა შეხვედრები იმერეთში, ვიყავით წყალტუბოში, ვიყავით ჭიათურაში, წინა დღეებში ვიყავით იორმუღანოში, კახეთის, მოკლედ სამეგრელო, აი ყოველ დღე დედოფლის წარუდან ბეშუმამდე მართლა ყოველდღურად ხვდებით მოქალაქეებს, ხვდებით რიგით მოქალაქეებს, შევდივართ ბაზრებში, დავდივართ ქუჩებში, ახლაც არ ვიცი კადრში ჩანს თუ არა, ერთიანობის წევრები დადიან და აი მოქალაქეებს ხვდებიან გორის ქუჩებში, ყველგან ხვდება ერთი და იგივე განწყობა. ადამიანებს სურთ სრულება, ადამიანები ეთხოვენ ერთიანობას, ადამიანები ეთხოვენ ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წასვლას. არ მოქმედებს მათზე ეს დაშინება, არ მოქმედებს ეს მათი ცრუ ნარატივები, ცრუ დილემები, ცრუ გზავნილები, პროპაგანდისტული მესიჯები. ყველა ძალიან კარგად ხვდება, რომ შემდეგი არჩევნები არის არა ამ ცრუ დილემებზე და ცრუ ნარატივებზე, ცრუ მესიჯებზე, რომელიც ქართულ ოცნებას შემოაქვს, არამედ შემდეგი არჩევნები არის იმაზე, თუ როგორ ქვეყანაში ვიცხოვრებთ ჩვენ. ვიცხოვრებთ ჩვენ ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოები, თუ დავშვებით ამ სიღარიბეში, ამ ჭაობში, ამ უპერსპექტივობაში, საიდანაც ადამიანები გარბიან, სადაც ჩობადობა არის დაკლებული, სამაგეროდ ქვეყნიდან გასული ადამიანების რიცხვი არის წარმოუდგენლად დიდი. ქვეყანა სარიელდება. ეს არჩევანია 26 ოქტომბერს. და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად. როგორ წარმოგიდგენიათ აი წინა საარჩევნო პერიოდის იმგვარი მონიტორინგი, რაც შესაძლებლობს გახდეს, რომ სურათი სრულად იქნა სახმული და არ გაიბლარო სხვადასხვა პროპაგანდისტული მეთოდი, თან თუნდაც იმის გამო, რომ ნაკადი თავისთავად ამბებისა იქნება ძალიან დიდი. ხედავ თუ არა შესაძლებლობას, რომ არსებობდეს ამ შემთხვევაში მაინც რაღაც ტიპის ინტერპარტიული მუშაობის, ინტერბლოკური მუშაობის უკვე შესაძლებლობა, რაც შესაძლებლობას გახდეს, რომ ყველა ინფორმაცია წინა საარჩევნო პერიოდის დარღვევების შესახებ ერთად მოიყაროს თავი. ირაკლი, მე ძალიან დიდი ხანია, ალბათ უკვე, არ ვიცი, ბევრი თვეა, ალბათ უფრო კიდე შარშანდლიდან მოყოლებული. მე ვარ ერთიანობის მომხრე. მე მგონია, რომ ერთიანობას არ აქვს ალტერნატივა. მე მგონია, რომ თუ ყველა პოლიტიკური პარტია გაერთიანებს ძალებს, ეს არის გარანტირებული დიდი ანგარიშით წაგება ქართული ოცნებისთვის. მართლა გაერთიანებული ოპოზიცია ძალიან დიდი ანგარიშით დაამარცხებს ქართულ ოცნებას. ეს არის ჩემი სურვილი. რა თქმა უნდა, ჩემი სურვილი იქნება, რომ პოლიტიკურმა ძალებმა გაერთიანონ ძალები, მათ შორის არჩევნების მონიტორინგისთვის, და დარწმუნებულიო, რომ ეს ასეც მოხდება. მაგრამ მე მგონია, რომ ამ არჩევნების ყველაზე მთავარი და ყველაზე და მაგარი მონიტორები არიან თვითონ საქართველოს მოქალაქეები. ვერავინ ვერ აღუდგება საქართველოს მოქალაქეების ინდივიდუალურ და შემდეგ კოლექტიურ ნებას, რომ არ მისცეს ქართულ ოცნებას მოიპაროს კიდევ ერთი არჩევნები. განწყობა ხალხში არის ცალსახა. ძალიან რთულია იპოვოს დღეს ქართული ოცნების მომხრე. არიან მათი ბენეფიციარები, ის ხალხი, ვინც სარგებელს იღებს, ფინანსური სარგებელია, პირდაპირ მიბმულები არიან ფინანსურად ქართულ ოცნებასთან. თორე განწყობა, აი თუ გნებავთ იარე ჩვენთან ერთად და აი ნახავთ საქართველოს ყველა კუთხეში არის ერთი და იგივე განწყობა. აი ერთეული შემთხვევა შეიძლება შევხვდეთ ქართული ოცნების ბენეფიციარის, რომელიც აფიქსირებს, რომ ის ქართული ოცნების მომხრეა. დანარჩენი
აბსოლუტური უმრავლესობა, რა ვიცი, მე გეტყვით 80-90%, 95%, ვის უშვებთ სტომილებას კიდევ, ვისაც ხვდებით, აბსოლუტურად ყველა ითხოვს სრულებებს, ითხოვს ერთიანობას და გვეუბნება რომ არ აპირებენ ეს არჩევნები კიდევ მოაპარინონ ქართულ ოცნებას. მე მჯერა რომ საუკეთესო მონიტორები არიან საქართველოს მოქალაქეები, პარტიებს აქვთ რა თქმა უნდა თავისი როლი და ამ მონიტორინგში ძალები უნდა გაერთიანონ, არიან კიდევ საერთაშორისო მონიტორები, მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და ამ ოპტიმიზმის საფუძველს მაძლევს საქართველოს მოქალაქეების განწყობა.